უკრაინის პრეზიდენტმა ევროკავშირის ლიდერებს მოუწოდა უკრაინის ევროკავშირში გაწევრების შესახებ მოლაპარაკებები დროულად გადავიდეს შემდეგ ფაზაში, რადგან მისი აზრით უკრაინა ევროპაა. პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის სურს, რომ მოლაპარაკებები გაწევრებასთან დაკავშირებით წელს დაიწყოს. იგი ლიდერებს ბრიუსელში ევროკავშირის შტაბ-ბინაში შეხვდა. ამით ზელენსკიმ ევროპაში ორდღიანი ვიზიტი დაასრულა. ფიქრობ, მე ასე გავიგე. ან უბრალოდ მინდოდა ამის მოსმენა. თუმცა მაინც ფიქრობ, რომ სწორად გავიგე, რომ ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულებისა და მიღებული შედეგების შემდეგ შეგვიძლია დავიწყოთ დიალოგი ჩვენს მომავალთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენს ევროკავშირში გაწევრებას უკავშირდება. თუმცა ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა განაცხადა, რომ ამისთვის ჯერ კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი. შტამბეშტავია ის, რომ უკრაინა წარმატებით მიიწევს წინ რეფორმების გასატარებლად და ამ შვიდ რეკომენდაციაზე შესაბამისად მუშაობს. მაგალითად, ანტიკორუფციული სტრატეგიის მიღება, უმაღლესი სასამართლოს საბჭოს აღდგენა, ახალი კანონი მედიის შესახებ. ეს სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯებია. შეიძლება მედიის გაკეთებაა საჭირო, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ ამ ყველაფრისთვის მკაცრი ბადები არ არსებობს. ფონ დერ ლაიენმა რუსეთის წინააღმდეგ ევროკავშირის მიერ დაწესებული სანქციების მეათე პაკეტის შესახებაც ისაუბრა.